საყვარელო სული. შენი სხეული უკვე გრძნობს იმ ბედნიერებას, რომელშიც შეყვავს ის მედიტაციების დროს. დასიხარულის რთოვით გენდობა და იხსნება ყველა იმ ახალი სულიერი მდგომარეობებისათვის, რომლებშიც შედიხარ გაცნობიერებულად, როგორც საკუთარი თავის და ამით თვით სამყაროების შემოქმედი. მიენდე იმ ნაზგრძნობას, რომელიც გადუმებს და განთავისუფლებს ყველანაირი დაძაბულობისგან. თითქოს შედიხარ ძილში, სიზმარში, როგორც ეს არის გაცნობიერებული სიზმარი, სიზმარხილობა ცხადში. ყურადღება ნაზად შეიტანა სხეულის მდგომარეობაში და იგრძენი, როგორ მოდუნდა ყველა კუნთი. თითოეული ნაწილი საყვარელი სხეულის. მოდუნდა და განთავისუფლდა გონება. თეთრმა, გამჭვირვალე სინათლემ დაისადგურა მასში. მთელი სხეული აივსო რბილი, ნაზი, თბილი, ლივლივა ენერგიით. სუნთქვა დაწყნარდა, გახდა ღრმა და თანაბარი. და ის ასეთი იქნება ყოველთვის. საყვარელო, ყველაფერი კარგადაა. შენს ეზრუნავენ უამრავი სულის ანგელოზები. შენი სული, საწყისი შენში. მიენდე და შეიგრძენი მათი რეალური უსაზღვრო სიყვარული შენდამი. შენ ხარ მათი განსხეულება დედამიწაზე, მათი ნაწილი და მათი იმედი. ღმერთმა დაგბადა შენ შემოქმედად და ახლა ელოდება შენში ღვთიური უნარებისა და ნიჭების გამოვლენას. კიდევ უფრო ღრმად შეიგრძენი, როგორ მოდუნდა სხეული. ჩაეფლო ნეტარების ოკეანეში და შენში დაბრუნდა ბავშვი, რომელიც იყავი ყოველთვის. და მთელი სამყარო არის შენი თამაში. აზრიანი, მიზანსწრაფული, განსაცდელებით აღსავსე, მაგრამ მაინც ბედნიერი თამაში. შენი გული ნელ-ნელა ივსება სიყვარულით. ყოველ ჩასუნთქვაზე ფართოვდება სიყვარულის მზიური ველი, ნაზი, ლივლივა, ვარდისფერო ოქროსფერი. ამოსუნთქვაზე სიყვარული გამშჭვალავს შენი სხეულის საყვარელ უჯრედებს. ცნობიერად გაუგზავნინოთ სიყვარული. ისინი სიხარულის ჟოლვით გამცნობენ, რომ ურთიერთობა შედგა. შეგიძლია ესაუბრო მათ. შთხოვო გამოჯანმრთელება, გაძლიერება. კითხო, რა სჭირდებათ. უჯრედების ცნობიერება აღიქვავს გრძნობებს, რომლითაც აავსებს სიტყვებს. და სხეული გიპასუხებს თავისებურად. შენ იგრძნობ ამას. საყვარელო სულო, გაიხსენე ბავშვობა. გაიხსენე ის მომენტები ცხოვრების, როცა შენ გრძნობდი თავს ძალიან თავისუფლად. როცა გრძნობდი, რომ ყველაფერი შეგეძლო, რომ შენში იყო ძალა, რომელსაც შეეძლო შეეცვალა და ემართა ყველაფერი. გააღვიძე შენში ახლა ეს გრძნობა. იგრძენი უდიდესი შვება, თავისუფლება, გაფართოება, თითქოს უსაზღვროება ხარ. შენ ხარ სფერო, ცნობიერი,
სინათლით სავსე. ეს ფერო ფართოვდება თითოეულ ჩასუნთქვაზე და ყოველ ამოსუნთქვაზე. იგრძენი ძალა, რომლითაც სავსეა ეს ფერო, აქ, ამ სივრცეში, შენ შეგიძლია ყველაფერი. არავითარი ძალის ხმევა, არავითარი დაძაბულობა, მხოლოდ მშვიდი ნებელობა, დარწმუნებულობა. რა ადვილია ყველაფერი, რა მარტივია და რა მხელა თავისუფლებაა ყველაფერში. ეს სივრცე ავსე შენი გულის სიყვარულით. ანთე ის ბრწყინვალე ოქროსფრად. მუდმივად გააფართოვე. შენ ხომ უსაზღვროება ხარ. ახლა მშვიდად. სიყვარულით შედი ოცნების მდგომარეობაში. დაეოცნების ენერგიამ წარგიტაცოს როგორც ბუმბული. შეიგრძენი უმაღლესი სიხარულის ნაკადი. შეიგრძენი უმაღლესი შთაგონება. იგრძენი უმაღლესი აღტაცება. აქ არის ადგილი, სადაც ყველა შენი სულიერი მისწრაფება სრულად, მთლიანად გამოვლინდება. ოცნებას ფრთები აქვს ძლიერი. ის გადაგაფრენს მთებს და ზღვებს, უამრავ გზას. ეს შენი ბუნებაა, აქ შემოქმედი ხარ. ფანტაზია არამიწიერი იწყებს მოქმედებას და შენ გრძნობ და ხედავ ისეთ მდგომარეობებს, ისეთ ფერებს ან ფორმებს, რომლებიც არასდროს ყოფილა გამოვლენილი მატერიაში. ეცადე დაინახო და შეიგრძნო ჯერ არ არსებული სურათები, ან ენერგიები, ან ნაკადები, ან ისეთი რამეები, რასაც სახელები არ აქვს ჯერ. შენი ფანტაზიის ნაკადი კვლავ გააძლიერე. გაეხსენი სიზმრებს და ხილვებს. აუხსნელს. მაგრად იმდენად სავსეს და რეალურს, რომაც შეიგრძნობ თითოეული ძარღვით, ყოველი ნერვით. სხეულის უჯრედებს ავსებს ეს ენერგია. და ბედნიერებად დაილექება. შენი ბადები ახლა ახალი სამყაროსთვის. და როგორც ბავშვი, აღიქვამდა ეზიარები ახალ ცნებებს, ოცნებას, რაც ნიშნავს საწყისის ცნებას. სამყარო სიყვარულით ვლინდება შენით, შენში და შენად. საყვარელო სულო, მცირე ხნით დაგტოვებ მარტო შენ სამყაროსთან. და როცა მოისურვებ, თვალს გაახევ ახალი ცხოვრებისათვის. ოცნების უმაღლესი ენერგიით აღსავსე ცხოვრებისათვის. საკუთარ თავთან შესახვედრა სხვადასხვა ფორმაში. მე შენ მიყვარხარ. მე ვარ შენ. სიყვარულით ზეუნა იბერიელი.